Hello, the 5th grade students. I'm here again and let's get started today's video. მოგესალმებით მეხუთე კლასელო მოსწავლეებო, მე კვლავ თქვენთან ვარ და მოდით დავიწყოთ დღევანდელი ახალი ვიდეო. This is unit 4 and lesson 2. გახლავთ მეოთხე თავის მეორე გაკვეთილი. Pity's spying again. პიტი კვლავ ჯაშუშობს. Spy გახლავთ ჯაშუშობა. Is spying გახლავთ continuous დროში ამ წუთას ეწევა ამ საქმიანობას ლაპარაკის მომენტში. ესე იგი პიტი კვლავ ჯაშუშობს. Look at the plan. შეხედეთ გეგმას. Choose the correct ending for the sentences. აირჩიეთ სწორი დაბოლოება წინადადებებისათვის. ნახოთ პირველი. In the middle of the square there is square-ის შუაში არის a tree, ხე, a statue, ქანდაკება. Which is correct? რომელია სწორი? მეორე. The theater and the library are თეატრი და ბიბლიოთეკა არიან in the square, square-ში or in Park Street, ან პარკის ქუჩაზე. როგორ ფიქრობთ, სკვერში არიან თუ პარკის ქუჩაზე? მესამე. The post office is near the cinema. საფოსტო ოფისი არის კინოს მახლობლად. ან B ვარიანტი opposite the museum. მუზეუმის მოპირდაპირედ. მეოთხე. At the corner of Park Street and Market Street there is a market or a hospital. Маш პარკის ქუჩის კუთხეში და ბაზრის ქუჩის კუთხეში არის პარკისა და ბაზრის ქუჩის კუთხეში არის მარკეტი ან საავადმყოფო. მეხუთე. In Market Street there are 2 bus stops or zebra crossing. маш მარკეტის ქუჩაზე არის 2 ავტობუსის გაჩერება ან ზებრა გადასასვლელი. მეექვსე. The shopping mall is in the town center or across the river. Shopping ცენტრი, ანუ საკეთლების ცენტრი არის ქალაქის ცენტრში თუ მდინარის გადაღმა. The shoe shop is next to a coffee bar or a clothes shop. ტუფლის მაღაზია, ფეხსაცმლის მაღაზია არის ყავის ბარის გვერდით თუ ტანსაცმლის მაღაზიის გვერდით. და ბოლოს, between the supermarket and the bakery there is a toy shop or a restaurant. სუპერმარკეტსა და საცხობს შორის არის სათამაშოების მაღაზია ან რესტორანი. იმედია ეს მოდით ახლა მე თქვენთან ერთად ვეცნობი აღნიშნულ ინფორმაციას, ზემოთ არ გვაქვს ეს ინფორმაცია, იმედი სადღაც ქვემოთ უნდა გქონდეს. აი აქ გვექნება ეს ინფორმაცია. დააკვირდით მარკეტის ქუჩა, ანუ ბაზრის ქუჩა გახლავთ ეს, the high street მაღალი ქუჩა არის ეს, შემდეგ აქ არის რა თქმა უნდა cinema, კინო, church street, ეკლესიის ქუჩა, here we have hospital too, აქ საავადმყოფოც გვაქვს. Look at, there is a coffee bar, maybe this is a coffee bar, მგონი ეს ყავის სახლი არა, თუ შემახსენეთ რომელი სახლია, გახლავთ ეს Park Street, პარკის ქუჩა და აი ამ მასალის მიხედვით ჩვენ უნდა გავიგოთ რომელი სად იმყოფება, ანუ პირველს, მეორეს, მესამეს, მეოთხეს და ასე შემდეგ 8 წინადადებას რომ გაეცნობით, გვერდით ფურცელზე თან შეხედეთ, სად მდებარეობს. მაგალითად, in the middle of the square there is a tree or a statue. маш სკვერის შუაში არის ხე თუ ქანდაკება. მოდით ერთი მაგალითი განვიხილოთ, დანარჩენი თქვენთვის მოგვინდია. მოდით ვიპოვოთ სკვერის ქუჩა. უკაცრავად სკვერში, ხო? ასე ეწერა სკვერში არისო.
ერთი წუთით მოდით ვნახოთ ხელახლა მე აქ წიგნი არ მაქვს in the middle of the square სკვერის შუაგულში ხე თუ ქანდაკება ვნახოთ აბა სად არის სკვერი ანუ ადგილი სადაც ხალხი ისვენებს დააკვირდით ხომ არ ხედავთ ასეთ ადგილს ესე იგი სკვერი უნდა იყოს აქ სადღაც აბა ვნახოთ სკვერი როგორ ფიქრობთ ეს ადგილი სადაც ქანდაკებაა სკვერია ან ადგილი სადაც ჟირაფია სკვერია თუ ზოოპარკია რა წერია ზედ ან ხი არის ან ქანდაკება აი ამის მიხედვით განიხილეთ მე სამწუხაროდ წიგნი არ მაქვს რომ უფრო კონკრეტულად და კარგად შევხედო სიტუაციას ახლა ვნახოთ prepositions of place ადგილის წინდებულები თქვენ ალბათ იცით წინდებულები in on at under და ასე შემდეგ in გახლავთ she on რაღაცაზე under რაღაცის ქვეშ at რაღაცასთან, მაგრამ ნახოთ ადგილთან როგორ გამოითმებიან ისინი. The sports center is in Church Street. სპორტის ცენტრი არის ეკლესიის church, არის ეკლესია, Church Street, ეკლესიის ქუჩაზე. დაიმახსოვრეთ, როდესაც ვახსენებთ სიტყვა streets, აუცილებლად მის წინ on-ის მაგივრად, მიუხედავად იმისა, რომ on ნიშნავს ზეს, ჩვენ უნდა ვიხმაროთ in. ასე რომ ეს გამონაკლისის სახით ჩვენ უნდა ყოველთვის ვიზეპიროთ ამგვარი სიტყვები, ამგვარი გამოთქმები in Church Street. და თქვენ შეგიძლიათ შეცვალოთ church-ი და თქვათ in ჩავჩავაძე street, in რუსთაველი street, in Park Street and so on. და ასე შემდეგ. The church is in the square. ეკლესია არის სკვერში. Маш, დაიმახსოვრეთ სკვერში და პარკში ვიტყვით in the square, სკვერში. ესე იგი in Church Street, in the square. ახლა შემდეგი ვნახოთ. The statue is in the middle of this square, of the square. Маш ქანდაკება არის სკვერის შუაგულში. მე მგონი სწორი პასუხიც ეს არის ზემოთ, ხო? B. A statue. In the middle of the square there is a statue. Маш in the middle of გამოთქმა გახლავთ შუაგულში, შუაში. In the middle of the square, სკვერის შუაში, სკვერის შუაგულში. The zoo is across the river. The zoo is across the river. Маш ზოოპარკი არის დინარის მიღმა, დინარის გადაღმა. დააკვირდით აი აქ მართლაც არის ზოოპარკი და river დინარის across the river აი დინარის გადაღმა იქითკენ მხარეს არის, ხო? ახლა ვნახოთ შემდეგი გამოთქმა. The cinema is at the center of Church Street and the High Street. ვიმეორებ, the cinema is at the corner of Church Street and the High Street. Маш გამოთქმა at the corner of კუთხეში. At the corner of. Маш ეკლესიისა და High ქუჩის კუთხეშია კინო. დავიმახსოვროთ ადგილის წინდებულები in the middle of, across და at the corner of. Маш in the middle აუცილებლად of მოყვება. At the corner აუცილებლად of მოყვება. ეს ის of-ია, რომელიც მაგარი f-თი გამოითქმის კბილით და ქვედა ტოჩით f და ხშირად როგორც v ისე ჟღერს. ანუ in the middle of and in the middle of. The both are correct. ორივე სწორია. ნახოთ ახლა ჩვენ გვაქვს აქ მოცემული რაღაც ტექსტი და წავიკითხოთ. This is what is happening in the town right now. აი რა ხდება ახლა ქალაქში, სწორედ ახლა, right now გახლავთ სწორედ ახლა. Look at the plan and find a letter for each sentence. შეხედეთ გეგმას და იპოვეთ ასო თითოეული წინადადებისთვის. Then complete the sentences
with the prepositions below. შემდეგ დაასრულეთ წინადადებები ქვემოთ მოყვანილი წინდებულებით, მას როგორც ვიცით, წინდებულებია across, გადაღმა გაღმა, at the corner of კუთხეში, in რაღაცაში ან რაღაცაზე, in the middle of შუაგულში და on რაღაცაზე. ნახოთ აბა, პირველი. პიტერი არის the crane and he's looking through his binocles. მას პიტერი არის ამ წეკრანზე და იგი უყურება ბინოკლით. ჯერ არ ჩავსვათ, განვიხილოთ ჯერ. The reds are და წინდებულები უნდა ჩავსვათ. რეტები არიან, ანუ ვირთხების ჯგუფი არის the road გზაზე. They are crossing the street and going to a restaurant. ისინი კვეთავენ ქუჩას და მიდიან რესტორანში. Sam is walking his dog Max. Sammy ასეირნებს თავის ძაღლ Max. They are ალბათ აქაც უკვე იცით რა უნდა ჩავსვათ the river. ისინი არიან დინარის გადაღმა. აი ნახეთ სემი ვიპოვე და მისი ძაღლი რომელსაც ასეირნებს და ალბათ აქ დიასოც უნდა ჩავსვათ სემთან, ხო? ასოებიც უნდა ჩავსვათ, ნახეთ ეს გვიტყრეს. შემდეგ there is a girl რაღაც უნდა ჩავსვათ the square. გოგონა არის სკვერში, ხო? She's coming from the library. ის მოდის ბიბლიოთეკიდან. შემდეგი ნახოთ there is a policeman standing რაღაცა Park Street and High Street. პარკის ქუჩასა და High ქუჩის შორის დგას ალბათ, ხო? ან კუთხეში იქნება. A bus is stopping. ავტობუსი ჩერდება. სად? Market Street. ალბათ გავლილი მასალის მიხედვით, სადაც დაინახეთ street, მაგალითად, აი დავიწყოთ ბოლოდან Market Street-თან იქნება in Market Street. ბაზრის ქუჩაზე. კიდევ ნახოთ სადღაც იყო street, თუ არ ვცდები. There is a street არ გვაქვს, მაგრამ square-თან იცით რომ სკვერში in the square. აი აქ გვექნება და მიაყოლეთ თვალი ჩემს იასამნისფერ ბურთულას in the square. ახლა in ორჯერ გამოვიყენით, ამიტომ შეგვიძლია გამოვრიცხოთ უკვე. გადავიდეთ სხვაზე. რაც ზემოთ გრამატიკაში ქონდა ახსნილი და აღნიშნული, ეს იყო river. და river-თან ხმარობთ ხშირად across. ამიტომ ჩავწერთ they are across the river. აი ამ იასამნისფერ ბურთულას ადგილას across. ანუ მდინარის გადაღმა. გამოვირიცხეთ across-ით. ეხლა ნახოთ on the road. გზაზე on the road. გზაზე. გამოვრიცხოთ on-ით. დაგვჭა გასაკეთებელი at the corner of რაღაცის კუთხეში. და in the middle of რაღაცის შუაში. არა და ადგილები Peter is უბრალოდ Peter is on the crane. პიტერი არის ამ წეკრანზე. on-ი აქ უნდა ჩაჯდეს. Reds აბა ვნახოთ რეტები თუ ჩანან აქ. აი ესენი არიან i მუნჯი i ასო. ანუ ეს ეძახიან ხო? ქართული სიტყვით მუნჯი i ასო. შეიძლება მოვნიშნოთ აი რეტებთან, ანუ ეს ვირთხები მიდიან რესტორანში. და ვნახოთ სად იყო აქ ჩავწერთ is და რეტები მიდიან are on the road. 1 2 3 4 5 6. ანუ 3 4 ამას იმიტომ მივათვალეთ რომ ორჯერ არის ნათქვამი და დააკვირდით ბავშვებო, სულ 6 გამოგვივიდა ხო? 1 2 3 4 5 6. 1 2 3 4 5 6. კი. და ჩვენ გვაქვს ჩასასმელი 1 2 3 4 5 6. ამიტომ უნდა ზუსტად გამსაზღვროთ რას როგორ ჩავსვავთ. მაგალითად Pete is on the crane
and he's looking through his binoculars. The rats are in the road. They are crossing the street and going to a restaurant. Sam is walking his dog Max. They are across the river. There is a girl in the middle of the square. Gogonaris square shuashi. She's coming from the library. Modis bibliotekidan. There is a policeman standing at the corner of the Park Street and High Street. Parkis kuchisa და High Street-ის კუთხეშია პოლიციელი, დგას პოლიციელი. A bus is stopping in Market Street. მარკეტის ქუჩაზე დგება. ბოლოს ესე გავაკეთებ, თუმცა რამდენიმე ვარიანტი შეიძლებოდა სწორი ყოფილიყო, სხვადასხვა ვარიანტებიც, მაგრამ ეს ვარიანტი უფრო მისაღებია და შეგიძლიათ მოინიშნოთ. ახლა ვნახოთ ჩვენ 72-ის მეორე მოსასმენიო, მაგრამ რაღაც არ მგონია, რომ ეს მეორე მოსასმენი იყოს აქ არის ესე მითითებული და არ მინდა რომ ამერიოს ისედაც ახლა თქვენთან ერთად განვიხილავ ამ ტექსტს და არ მინდა რომ შემეშალოს რამე კიდევ. ნახოთ დის სავარჯიშო. Put the sentences into the correct order. დააწყეთ წინადადებების სწორი თანმიმდევრობით. Then listen again and check. შემდეგ მოусმინეთ კვლავ და აღნიშნეთ. მოდით მოვუსმინოთ ახლა 37-ეს და აბა ვნახოთ მოსასმენით. Lesson 2. Pete is spying again. Track 37. A bus is arriving at the bus stop in Market Street. The bus is stopping. A girl is getting off the bus. Hey, that's Ella. Where is she going? She's waiting at the zebra crossing. She's crossing Market Street. She's in the square now. She's walking to the theater. She's in front of the theater now. She's stopping. What is she doing? She's going into the theater. Why? What's she doing in the theater? Okay, she's coming out of the theater. She's got a paper bag. What's in it? She's crossing the high street. She's walking down the high street. She's passing the bookshop, the clothes shop, the shoe shop. She's talking to a boy. Who is he? Where are they going? იმედია მოისმინეთ. ახლა მოდი კიდევ გავამეორებინოთ, რომ ვთარგმნოთ რას ამბობს ჩვენი ჯაშუში პიტი. Lesson 2. Pete is spying again. Track 37. პიტი კვლავ ჯაშუშობს. A bus is arriving at the bus stop in Market Street. ავტობუსი ჩამოდგა ავტობუსის ქუჩაზე. The bus is stopping. მარკეტის გზაზე ბასი A girl is getting off the ჩერდება. bus. Hey, ავტობუსი ჩერდება, გოგო ჩამოდის ავტობუსიდან. Hey, that's Ella. Where is she ეს ელა. going? სად მიდის იგი? She's waiting at the zebra crossing. იგი იცდის ზებრა გადასასვლელზე. She's crossing Market Street. She's in the იგი კვეთს მარკეტის ქუჩას, ანუ ბაზრის ქუჩას. square now. She's walking შემდეგ სკვერის to ქუჩას. the theater. ახლა თეატრთანაა. She's in front of the theater now. She's ახლა თეატრს გასცდა. stopping. What is she doing? ჩერდება, რას აკეთებს იგი? She's going into the theater. Why? იგი მიდის თეატრში, რატომ? What's she doing in the theater? Okay. რას აკეთებს თეატრში? კარგი. She's coming out of the theater. She's გამოდის got a თეატრიდან. paper bag. What's in it? She's მას აქვს ქაღალდის ჩანთა, რა არის მასში? crossing the high street. She's walking down the high street. იგი კვეთს High Street-ს, High ქუჩას და She's passing the bookshop, the clothes. ჩაუვლის წიგნების მაღაზიას, Shop, the shoe shop. She's ტუფლების მაღაზიას. talking to a boy. Who is he? ესაუბრება ბიჭს, ვინ არის იგი? Where are they going? სად მიდიან? იმედი გაიგეთ. ახლა ამ მოსასმენის მიხედვით ჩვენ გვეუბნებიან, რომ უნდა დავაწყოთ სწორი თანმიმდევრობით. მოდი წავიკითხოთ ყველა მათგანი თავიდან ბოლომდე, რომ ვიცოდეთ მათი შინაარსობრივი დატვირთვა. She's walking to the theater. იგი ფეხით მიდის თეატრში. She's talking to a boy. იგი ელაპარაკება ბიჭს. She's crossing Market Street. იგი კვეთავს მარკეტის ქუჩას.
She's crossing the high street. იგი კვეთს high ქუჩას. She's going into the theater. იგი შედის თეატრში. A girl is getting off the bus in Market Street. გოგონა ჩამოდის ავტობუსიდან მარკეტის ქუჩაზე. She's walking down the high street. იგი ჩაუყვება ქვემოთ high streets, high ქუჩას. He's coming out of the theater with a bag. იგი გამოდის თეატრიდან ჩანთით. იმედია, ხელახლა მოусმენთ ჩემს მიერ თარგმნილ მასალას და მის მიხედვით უკვე დააწყობთ მოცემულ მასალას. ახლა ვნახოთ listening, მოსასმენი. აქ კიდევ გვაქვს ჩვენ track 03, 03. Sam sees Pete on the crane. Sam ხედავს პიტერს ამ წეკრანზე. He and Max go to the crane. იგი და მაქსი მიდიან ამ წეკრანისკენ. Listen to the conversation between Pete and Sam and answer the questions. მოусმინეთ საუბარს პიტსა და სემ შორის და უპასუხეთ კითხვებს. Is Pete telling the truth? პიტი მართალს ამბობს? Why doesn't he want to come down? რატომ არ უნდა მას რომ ჩამოვიდეს? არ ვიცი რამდენად სწორია, მაგრამ მოდით ვცადოთ და მესამე მოსასმენიც მოვძებნოთ. იქნებ მართლაც საუბრობს, თუმცა რაღაც არ ვიცი, არ თან ერთად ვნახოთ. A lot of questions and a letter. Track 3. კითხვები და წერილი. Where are you from? აი არ არის, უკაცრავად, აი არ არის ეს 03 რაღაც სხვა მოსასმენია, ამიტომ რაღაცა შეცდომით წერია ამ ვერსიაში. მოდით ვნახოთ ახლა 38 მოსასმენი და ერთად მოვსმინოთ. Track 38. Hey, what are you doing up there? Nothing. Who are you talking to? Nobody. What have you got in your hands? Binoculars. Are you spying again? I'm not. Are you watching the birds? Yeah, I am. I don't believe you. Come down immediately. Okay. ნახეთ დაკავშირეთ სემის კითხვები პიტის პასუხებთან. მოусმინეთ კვლავ და აღნიშნეთო. Hey, what are you doing up there? Hey, რას აკეთებ ზემოთ მაღლა? და nothing. არაფერს. აი პასუხი მეორე კვადრატშია. მეორე. Who are you talking to? ვის ესაუბრები? Nobody. პასუხი მეხუთე კვადრატში იყო. What have you got in your hands? რა გაქვს ხელში? Binoculars. ბინოკლი. პასუხი პირველ კვადრატშია. Are you spying again? კვლავ ჯაშუშობ? No, I'm not. არა. მესამე კვადრატშია პასუხი. Are you watching the birds? ჭიდებს უყურებს? Yes, I am. დიახ. და გამოვიდა რომ ჩვენ ეს დავალება შევასრულებთ. დააკვირდით, აქ გვაქვს ჩვენ გრამატიკული ნაწილი, the present continuous, questions and short answers. აწმყო განგრძობითი დრო, ანუ ინგიანი დრო, კითხვები და მოკლე პასუხები. ალბათ იცით ზმნა თუ ბიზმის უღლება. I am, მე ვარ, you are, შენ ხარ. He, she, it, is, ბიჭი, is, გოგო, is საშუალო სქესი არის. We are, you are, they are, ჩვენ ვართ, თქვენ ხართ, ისინი არიან. ხოლო იმისათვის რომ კითხვით გადავიყვანოთ ეს ფორმები, უნდა შევუცვალოთ მათ ადგილები და გამობა. Am I? აი როგორც აქ წერია. Am I? ვარ მე. Are you? ხარ შენ. Is he? არის ის. Is she? არის ის გოგო. Is it? არის ის საშუალო სქესი. Are we? ვართ ჩვენ. Are you? ხართ თქვენ. Are they? არიან ისინი. მაგრამ როგორც კი ამ am, are, is ფორმებთან წინადადებაში მესამე ადგილზე ნახე ემი პირველი ადგილი, I მეორე ადგილი, მესამე ადგილი standing. მესამე ადგილზე ინგიან ზმნას დავინახავთ, მაშინვე ემი გახდება დამუნჯდება, ანუ იგი დამხმარე ზმნად იქცება და არ ვთარგმნით როგორც ვარ, ხარ და არის, ანუ ყოფნა ზმნად არ ვთარგმნით. ვთარგმნით მხოლოდ ინგიან ზმნას. Am I standing? მე I არის მე ხო? Standing ვდგავარ and intonation increases და ინტონაცია იზრდება, ზემოთ მიდის. Am I standing? მაგრამ ზოგჯერ ინტონაციას ქვემოთაც დაღმავალი სახეც აქვს, მაგალითად Am I standing? ამ სწორხაზოვანი Am I standing?
თუმცა ამ გვარ საკითხებს სხვა დროს ვისწავლით. შემდეგ, are you standing? დგახარ შენ? Is he standing? ბიჭი დგას? Is she standing? გოგო დგას, ანუ ის დგას? Is it standing? კატა დგას? Are we standing? Are we going? Going გვიწერია. მივდივართ ჩვენ. Are you going? მიდიხართ თქვენ? Are they going? მიდიან ისინი. მაშ დააკვირდით, თუ კი ვიცით თუფის მის უღლება I am, you are და მისი კითხვით ფორმაში გადაყვანა am I, are you, is he, is she, is it თავისუფლად შეგვიძლია ვიცოდეთ ნებისმიერი ზმნის ინგიანი ფორმის უღლება, მაგალითად standing-ის, რადგან აქ თუბის ზმნა არ ითარგმნება, უბრალოდ standing-ს ვუმატებთ. მაგალითად თუ ვიტყვი I, შემდეგ am, standing და წერტილს დავსვათ კითხვის ნიშნის მაგივრად გამოვა მე დგავარ და მოქმედება ხდება საუბრის მომენტში ამ წუთას. You are standing და წერტილი. He is standing და წერტილი. She is standing წერტილი. It is standing წერტილი. მაგრამ თუ გვინდა რომ კითხვის ფორმაში გადავიყვანოთ იგი I am შეიცვლიან ადგილებს ემი წინ დაჯდება და გამოვა am I standing და კითხვის ნიშანი. Are you standing? და კითხვის ნიშანი გაჩნდება ისევ. Is he standing? კითხვის ნიშნით. Is she standing? კითხვის ნიშნით. Is it standing? მაშ, როგორც გავერკვიეთ, გამოვიდა ვდგავარ, დგახარ, დგას, მივდივართ, მიდიხართ, მიდიან და სწორი მოკლე პასუხები გახლავთ yes-ით ან no-ით დაწყებული. Yes-ის შემთხვევაში ვამბობთ yes, I am. No-ის შემთხვევაში შემოკლებით no, I'm not. Mash, am I standing? Yes, I am. ვდგავარ, დიახ, ვდგავარ. An no, I'm not. არა, არ ვდგავარ. Are you standing? დგახარ? Yes, you are. დიახ, ვდგახარ. No, you aren't. არა. Is he standing? იგი დგას? Yes, he is. დიახ. No, he isn't. არა. ან შეგვიძლია უბრალოდ ვთქვათ მხოლოდ yes და no, ოღონდ ეს არ იქნება სალიტერატურო და კულტურული პასუხი, უფრო მეტად კულტურული პასუხი გახლავთ თუბის მის ფორმების მიყოლებით. აი, თუ კი yes დავაფარებთ ხელს და დაგვრჩება მხოლოდ I am, მე ვარ, you are, შენ ხარ, he is, ის არის, she is, იგი არის, it is, ის არის. ოღონდ ამ შემთხვევაში am ითარგმნება როგორც standing-ი, დგომა. დიახ, ვდგავარ. დიახ, დგახარ. მოდით ერთად ჩავიაროთ, როგორ გამოვთქვათ yes-თან, I am-ს და სხვა ნაწილებს. მომყევით. Yes, I am. Yes, you are. Yes, he is. Yes, she is. Yes, it is. Bravlobitchi. Yes, we are. Yes, you are. Yes, they are. ახლა უარყოფით ფორმაში მოკლე პასუხები. No, I'm not. იმეორედ. No, you aren't. No, he isn't. No, she isn't. No, it isn't. No, we aren't. No, you aren't. No, they aren't. იმედია გასაგებია ჩვენი ეს გაკვეთილი. აი ამით დავასრულოთ ჩვენი 73 და 74 გვერდების გაკვეთილის ატვირთვა, რომელშიც მეც თქვენთან ერთად გავერკვე. იმედი არ იყო მოსაწყენი, თუ კი მოგეწონათ, გავზიარეთ ერთმანეთს, აი ასე ვისაუბროთ, გავარკვიოთ ერთმანეთი ყველაფერში და მოვემზადოთ სკოლის გაკვეთილებისთვის სახლიდან გაუსვლელად. დროებით.